მეოცე საუკუნის ლიტერატურის ერთ-ერთი მთავარი ნაწარმოები, თომას მანის ჯადოსნური მთა, რომელიც ევროპის ენციკლოპედიადაც კი აღიარებული. ნაწარმოებში კარგად ჩანს ევროპული ღირებულებები, კამათი, იდეოლოგია, მიმართულებები. ნაწარმოების მთავარი პერსონაჟი ჰანს კასტორფი მის ბიძაშვილთან იოახიმ ციმსენთან ჩადის დავოსის სანატორიუმში სტუმრად და მას განზრახული აქვს სულ რაღაც 3 კვირით გაჩერება. თავად იოახიმ ციმსენი ამ სანატორიუმში უკვე 5 თვეა იმყოფება და 6 თვე აქვს დარჩენილი. ჰანს მოუწევს კიდევ 7 წლით გაჩერება, რადგან ერთხელაც როდესაც ის ალბათ გახდება და ტემპერატურა უწევს, ექიმების შემოწმების შემდეგ დადგინდება, რომ მას აქვს ტუბერკულიოზი. მასზე ზრუნვას დაიწყებენ სანატორიუმის დირექტორი ბერენსი, მისი ბიძაშვილი ციმსენი, ექიმი კროკოვსკი და სხვები. სხვებს შორის არიან იდეოლოგებიც, რომელთაგან აღსანიშნავია ლოდოვიკო სეტემბრინი. მისი უცნაური ხანდახან პარადოქსული იდეები, გამოთქმული ამავე დროს ელვარე ხშირად გესლიანი ფორმით, უზარმაზარ გავლენას ახდენს ახალგაზრდა კაცის გონებაზე და ისიც იწყებს ბატონ სეტემბრინის თავის მოძღვრად მიჩნევას. რომანის სათაური აღძრავს ასოციაციას გერზელბერგის მთასთან, სადაც ლეგენდის მიხედვით მინეზინგერმა ტანჰოიზერმა 7 წელი გაატარა ქალღმერთ ვენერას ტყუილობაში. სწორედ ასე 7 წელს ატარებს მთავარი პერსონაჟი ჰანს კასტორფი სანატორიუმში. იქ დარჩენის მიზეზი ასევე იყო სანატორიუმის ძრუცი პაციენტი მადამ კლავდია შოშა, რომელიც მას გულში ჩაუვარდა და შეუყვარდა. ნაწარმოების განმავლობაში ჩვენ ხვდებით ბევრი ისეთ გმირს, რომელიც ვერ გაუძლებს თავის დაავადებას და დაიღუპება. თუმცა ბევრია ისეთი, ვინც გადარჩება. რაც შეეხება მთავარ პერსონაჟს ჰანს კასტორფს, ავტორმა თომას მანმა ისე გადაწყვიტა, რომ ვერ გავიგოთ ჩვენ ის მოკვდება თუ ვერ მოკვდება. თომას მანის ჯადოსნური მთა გამოვიდა 1924 წელს და ის აღიარებულია გერმანული ლიტერატურის შედევრად. წაიკითხეთ თომას მანის ჯადოსნური მთა და თქვენ გაიგებთ რა არის ევროპა.